მოგესალმებით, თქვენ უყურებთ რეგიონის დღის მთავარ ამბებს. 200,000 ლარზე მეტის დახარჯვას გეგმავს ახალქალაქის მუნიციპალიტეტის მერია სოფელ ალასტანში სასმელი წყლის მაგისტრალის სათავე ნაგებობებისთვის, რისთვისაც ტენდერი სახელმწიფო შესყიდვების ვებგვერდზეა გამოქვეყნებული. სატენდერო დოკუმენტის მიხედვით პროექტის ფარგლებში იგეგმება 23 მეტრიანი სათავე ნაგებობის და 4700 მეტრიანი მაგისტრალის რეაბილიტაცია. ამავე დოკუმენტის მიხედვით კონკურსში მონაწილეობა შპს მელიზამ მიიღო და სამუშაოებისთვის 180,000 ლარი შესთავაზა. ამ ეტაპზე მიმდინარეობს შერჩევა-შეფასების პროცესი. კომპანიას სამუშაოების შესრულებისთვის ვადა ხელშეკრულების გაფორმებიდან სამ თვეში აქვს. ახალციხელმა მძლეოსანმა სოფო ყურმაშვილმა საქართველოს პირველობაზე კარლო გიორგაძის სახელობის შეჯიბრებაში პირველი ადგილი მოიპოვა. ტურნირი ქალაქ ბათუმში 7 ივნისს ჩატარდა. მასში მონაწილეობას სხვადასხვა რეგიონის სპორტსმენები იღებდნენ. ჰექსეპორ ჯორჯიას რამოდენიმეწლიანი პროექტი დასრულდა. ორგანიზატორებმა ჩართულ მხარეებთან ერთად შედეგები შეაჯამეს. ვნახოთ ვიდეო. Cet air qui m'obsède jour et nuit, cet air n'est pas né d'aujourd'hui. ეს ფრანგი ქალბატონი ჯერმენია. ამჯერად მარნეულში ცხოვრობს და დროდადრო წარმოდგენებს მართავს. მათ შორის ერთ-ერთი წარმოდგენა ჰექსიპერის პროექტის შემაჯამებელ ღონისძიებაზე გამართა. Comme si tout mon passé défilait. მადამ ჟერმენის უკან მარნეულელი ხელოვანი არმენ ოგანეზიანი დგას, რომელმაც სწორედ ჰექსიპერის პროექტის ფარგლებში ევროკავშირის მხარდაჭერით კაფე სახელოსნო დააფუძნა, სადაც შესაძლებლობა გაქვთ თოჯინების თეატრალური წარმოდგენები ნახოთ. მის სახელოსნოში შეხვდებით კინტაურის, ჯეირანის მოცეკვავეებს და მომღერალ მგელს, რომელიც ანტონიო ბანდერასის ერთ-ერთ ჰიტს ასრულებს. ჰექსიპერის რამდენიმეწლიანი პროექტი ოთხ კომპონენტს მოიცავდა: სამოქალაქო საზოგადოების და აქტივისტების, მცირე და საშუალო ბიზნესის, მედია ორგანიზაციების და ადგილობრივი თვითმმართველობების გაძლიერებას და ჩართულობის ხელშეწყობას. პროექტის ორგანიზატორებმა და ჩართულმა მხარეებმა აქტივობები შეაჯამეს. ყველა კომპონენტი მივიდა ლოგიკურ დასასრულამდე. სრულად შეგვიძლია ვთქვათ, რომ მიღწეულია ყველა მიზანი, რაც გვქონდა პროექტში დასახული. მსგავსი ტიპის პროგრამები ძალიან მნიშვნელოვანია რეგიონის განვითარებისთვის. ამ პროგრამის ფარგლებში ორივე რეგიონზე ვიტყვი მე, რომ დაფინანსდა 69 მცირე და საშუალო ბიზნესის ბიზნეს პროექტი და სერიოზული შედეგები მივიღეთ, არა მხოლოდ მათი ფინანსური დახმარების თვალსაზრისით, ასევე ტრენინგებისა და მენტორინგის თვალსაზრისით, რომლებიც გაეწია ამ ბიზნესებს და მათ ძალიან კარგი შედეგები დადეს. პროექტის ფარგლებში ქვემო ქართლის და სამცხე-ჯავახეთის მუნიციპალიტეტებში ჯამში 69 მცირე და საშუალო ბიზნესი დაფინანსდა. მათ შორის მესხური ფურნე ვიზიტორების გამასპინძლების და მასტერკლასების შესაძლებლობით, საკონდიტროები, პურის საცხობები, წისქვილი, სამკერვალოები, სილამაზის ესთეტიკის ცენტრები და სხვა. გრანტის ყველაზე მცირე ოდენობა 2600 ლარი იყო, ხოლო ყველაზე დიდი 171,000 ლარი. ეს იყო ჩვენს ხელთ არსებული დღევანდელი ბოლო ინფორმაცია. მეტი და დეტალური ინფორმაციისთვის ეწვიეთ ჩვენ ვებ და Facebook გვერდს. გმადლობთ რომ გვიყურებთ. ხვალამდე.